რუსეთი და მისი მარიონეტული ქოძბანდა ნარკოგენოციდს რო გვიწყობს რამდენი ხანია ვლაპარაკობ მე აგერ დღეს გამოქვეყნდა ინფორმაცია რომ 15 წლის ბავშვი გარდაცვლილი იპოვეს კიდევ გია ყრუაშვილმა ამ ერთი კვირის წინ გამოაცხადა მისი 22 წლის შვილიშვილის ნარკოტიკებით გარდაცვალების შესახებ მან ელაპარაკა იმაზე რომ ბავშვების სქემაში არიან ჩასმულები ნარკობარიგებად არიან დასაქმებულები და პირდაპირ ნატურით უხდიან, ასე ვთქვათ, თვითონაც ნარკომოხმარებლები არიან ეს ბავშვები და იძულებულები არიან გავრცელების საფასურად მიიღონ ნარკოტიკები. მთელი სქემა არის ეს გაკეთებული. იმავე გია ყრუაშვილმა განაცხადა, რომ ერთ-დღამში 5 გარდაცვლილი ბავშვი გამოიტანეს მშობლებმა მორგიდან. იქით მე რამდენიმე მომწერა, რა ვიცი, გაჟღერდა ეს ინფორმაცია. კახეთში 15 ადამიანია გარდაცვლილი. ერთმა მომწერა, ჩემი 3 ძმაკაცი ახლახან დავასაფლავეო. რა არის ეს? სინთეტიური ნარკოტიკებია შემოტანილი, კუსტარულად დამზადებული, რუსები ავრცელებენ სოციალური ქსელებით, ქალაქის ცენტრში არის გამოკრული წარწერები, ასე ვთქვათ, საღებავით პირდაპირ დასაქმებაზე კურიერებად სამუშაოდ, ხო? თავაზობენ ნარკობარიგობას ჩვენ შვილებს და ამაზე ხმას არავინ არ იღებს. ძველი თბილისის მოსახლეობას ჰქონდა გამოქვეყნებული, აქვია, პოსტები. რამდენჯერ არ უთხარით კრახი კალაძეს, რომ მის სამსახურებს წაეშალათ ეს სარეკლამო განცხადებები ნარკობარიგების მისაწვევად და ყური არ უნდა შეიპარტყუნა ეხლა. აბა დააწეროს ვინმემ რომ კალაძეს სირია ან ქართული ოცნება ძღნერია, უცბად ხო წაშლიან, ან წუხელიძე გმირია იმაშლიან რუსთაველზე ხო ნახეთ ჩვენ რამდენჯერმე. აი ასე მეგობრებო, ამაზე განგაშიზარებია დასარისხებელი. ნარკოგენოციდს გვიწყობენ. მიზან მიმართულად ხდება ეს, რა ვიცი, მე მგონი უძველესი პრაქტიკა არის ახალგაზრდების გასანეიტრალებლად იმის გამო რომ ისინი არ ჩაერთონ ამ საპროტესტო მოძრაობაში, მან ნარკოტიკებს ატენიან. ზოგს ბარიგებად დასაქმებენ, ზოგს კოლ-ცენტრებში ასაქმებენ, ასე შემდეგ. ახალგაზრდული მოძრაობა შეუქმნეს, ის ცოტნეს გამოაგორებენ ხოლმე რაღაცა სათქმევინებენ. ეს ყველაფერი საიმისოდ არის გაკეთებული, რომ ქართველი ახალგაზრდება გაანეიტრალონ, არ იფიქრონ თავისუფლებაზე, იფიქრონ მონობაზე. და ნარკოტიკებით გაბურებულებმა იარონ. ზოგი მოკვდება, ზოგი გადარჩება და იქნება ყვავილივით, ქოთანში ჩარგულივით, ესე. პარტიებმა, საზოგადოებრივმა მოძრაობებმა, რა ვიცი, ამაზე განგაშზარები დაარისხეთ და მარშებიც უნდა მოეწყოს ამაზე. ნარკოტიკების მკვლელობით ჩვენი ბავშვების ნარკოგენოციდზე. მეტი რაღა უნდა მოხდეს. ქოცების შვილები წყვდებიან ამაში, რა, არიცით? მაგრამ ბევრი ვერ ბედავს ხმის ამოღებას. აგერ ერთმა გია ყრუაშვილმა გაბედა. იმიტომ ცხენიათ, შვილი რომ ნარკოტიკებით მოგიკვდება, ეს სირცხვილი არის საქართველოში, ხო? გაავრცელეთ ეს ვიდეო ბევრმა ადამიანმა ნახოს.